როგორ მომენატრა სოფელი. სხვა არაფერ ხარ გოგო? ამოგიყვანა კორონამ სოფელში ყველა, ეგ გაგხატა სოფლელები ეს ქალაქელი გოგოები. ისე ეგ ვიცი რაცა. რა ესა? მართლა? რა არის? აი ის პოსეიდონის ჯოხი. რა არის? პოსეიდონის ჯოხი. რა პოსეიდონის ჯოხი? კი, მართლა ესაა, ნახე ეს. აჰა. ოღონდ გეშლება. ის ზღვის ღმერთი რომაა იმ პოსეიდონისაა, ჩვენთან აქ სოფლელებს ღელისა გვყავს, ღელის ღმერთი და ღელის პოსეიდონისა არის ესა, მიხდი? ნახე რა მაგარი ყვავილებია, დავაკრებ ეს. არა, ეგ ჯინჭარია. აბა, შენ თუ მაგარი გოგო ხარ, მithხარ ესენი რა არის? იცი რომელიმე? ჯერ დი გინახია. აუ, კი. რა? უფ, საბეჭდთა კავშირი. აბა თუ იცი შენ გამარგლვა რას ნიშნავს? გინდა გასწავლო? არა, ვიცი. ერთ წუთი დამელოდე. არა ძმაო, არა. ეგეთი ქალი ოჯახში არ შეიძლება. ხომ გაინტერესებთ დაყანა, აგერ კალონში ჩაიცვი და წავედით. რაში ჩავიცვა? კალონში მდინარეში და რაღაც ჯანდაბებში რატომ უნდა ჩავიცვა? ისა, იცი რა არის? იქეთ იყო ქოხი. ხო და დამაინტერესა და შევიხედე და იატაკზე იყო სამკუთხედი ამოჭრილი. და რამე ცხოველების მახეა თუ რა არის ვერ მივხვდი. ტუალეტია ეგ. სხვათა შორის ძალიან ბევრ სასოფლო საქმეებს გავუგე. აი მაგალითად, ჩვენ ხომ კარტოფილი უნდა დავთესოთ და ჩვენ ხო არ გვაქვს ნაკელი, ანუ სასუქი. ხო და ჩვენ ის უნდა ვიყიდოთ, მოვიტანოთ სატვირთო მანქანით, შემდეგ იქ ავიტანოთ და დავყვით და მოვა უკეთესი. ყოჩაღ, თანდათან სწავლობ. იცი რა ვერ გავიგე? ანუ ამას კი ვიყიდით და მოვიტანთ, მაგრამ კილო რა?